გამარჯობა, მეგობრებო, სპორტის მოყვარულებო, დღეს შაბათია და რა თქმა უნდა, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ უყურებთ სპორტულ გამაჯანსაღებელ გადაცემას, რომელსაც რა თქმა უნდა pre-workout-ი ქვია და სად უყურებთ ამ ყველაფერს? უყურებთ Vitamin G-ს Facebook გვერდზე და Vitamin G-ს YouTube არხზე. ჩვენ დღეს ვართ სად? ჩვენ ვართ ჯავახეთის 93 ნომერში, ეს არის ვარკეთილის ფილიალი Vitamin G-ს, ასე რომ აქაც არსებობს ესეთი მშვენიერი მაღაზია. აქაც გამოისერნეთ, სუპერ კონსულტანტი რა თქმა უნდა დახვდება და ყველანაირ თქვენს შეკითხვაზე პასუხს გაგცემთ. რა თქმა უნდა, თქვენ აქტიურობაზე არის ძალიან ბევრი დამოკიდებული, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ მოგწეროთ, თქვათ რა პროდუქტი განვიხილოთ, ვინ სპორტსმენი და სტუმარი გყავდეს და ასე რომ მიმეგობროთ, ვიურთიერთოთ და ვიქნებით ერთად ჯანსაღი და ძლიერად. რა თქმა უნდა, გითხრათ რომ ჩვენთან ფასდაკლებები სულ ყოველთვის არის, ასე რომ თვალი ადევნეთ გვერდს. და რა თქმა უნდა, თან ვისაც არ შეუძლია მოსვლა ან რაღაცა მიზეზების გამო ვერ ახერხებს მოსვლას, საკურიერო მომსახურები და შეგიძლიათ ისარგებლოთ, ასე რომ მოგწერთ თქვენ სასურველ პროდუქტს, მინდა ეს რაღაცას გვეტყვი და კურიერ ეგრევე მოგიტანთ ამ ყველაფერს პირდაპირ სახლში. რა ხდება დღეს ჩვენს გადაცემაში? ჩვენ დღეს მივიდოდ სტუმრად ლეგენდარულ ქართველ ჩვენს უმაგრეს მეგობართან, წოლჭიმის მეფესთან, ესე შემიძლია თქვა, და საერთოდ ძალიან კარგ ადამიან და მოტივაციის მომცემ ადამიანთან, ეს არის გიორგი ბეროშვილი. ყველამ კარგად იცით, მაგრამ თუ არ იცით, დღეს გაიცნობთ მას. ასე რომ მივიდეთ დარბაზში, სადაც იგი ვარჯიშობს, სადაც წოლჭიმის საიდუმლოებს იმედია გაგვიმხელს და მოკეთ საინტერესო გადაცემა გველოდება. ასე რომ დაიწყო pre-workout-ი. მოკეთ მეგობრებო, სპორტის მოყვარულებო, დაპირებისთანავე ჩვენ მოვედით მისტერ გიორგი ბეროშვილთან. სად ვართ? ბარემ გითხარი. ისანში, World Fitness-ის დარბაზში. World Fitness დარბაზი არის გიორგის სამფლობელო, სადაც კვირაში რამოდენიმეჯერ იჩაგრება წოლჭიმის აგრეგატი. როგორ ახა პირველ რიგში? კარგად, მადლობა. მადლობა, რომ მიგვიღე ამ შენ სამფლობელოში, ძალიან მოგვეწონა. ვიდეოებიდან კი ვიცით, მაგრამ ჩვენ თვითონაც რო გავხედეთ, უფრო ბრუტალური აღმოჩნდა ვიდრე გვეგონა. ეხა შენ გითხარი საიდუმლო ესე კარგ ფორმაში და ამ ხელაწონებს ეს სულ როგორ ინარჩუნებ? ვცდილობ რომ არ დავკარგო ფორმა, იმიტომ მე ფორმა დაკარგული უკვე რამდენიმე თვე გჭირდება რომ შევიდე ისე ფორმაში და შეჯიბრი რომ გამოჩდეს ფაქტიურად უნდა გააცდინო ეს შეჯიბრი. ესე იგი ჯოლჭიმის მეფე კი ხარ, მაგრამ ფორმაში ისე ხარ რომ შეიძლება შეიძლება ადამიანი ფიქრობს რაღაც ბოდიბილდერი ხო არ არის ეს კაცი შემთხვევით? ისეთი გამოკვეთილი ფორმა დიოდი და ბოდიბილდერი გამოდიოდი წარმატებითაც, საპრიზო ადგილები მაქვს დაკავებული როგორც საქართველოს ჩემპიონატზე, ასევე კავკასიის ჩემპიონატზე. ესე იგი ენ რაოდენობის ჩემპიონატები და ენ რაოდენობის სპორტი გაქვს ათვისებული და ანუ ძალა სადაც სჭირდება ყველგან. მაგრამ ბავშვობაში იყო მომენტი, როდესაც ჩვენ კალათბურთს თამაშობდი. ვაღიაროთ, როგორი კალათბურთელი არის? კალათბურთა როგორ მიხვეთი ერთი? პირველი შეჯიბრი რომ მოვიგე და წამიყვანა ბატონ ჯამრეთთან. ჯამრეთ ხუხაშვილი, ლეგენდარული მატჩში თამაშობდი. ანუ მოთხდა ფარი და აიტრენ მოთამაშეები, გასკდა ბურთი, მიტყეს რომ პარკეტი დაინგრა. ტრენერმა მომთხოვა წონის დაკლება. აა, ბევრი ხარო და მე ორ დღეს თაღარ მოსულა. მან დამთავრდა ესე. აი მაგითო წამომდი კალათბურთი. კი, ასე რომ შტანგა და სხვა სპორტი უკვე ძალიან ერთად არის ეს ყველაფერი. სხვა სპორტიც უკვე ფეხბურთელებიც და ანუ საზოგადოების ფეხბურთელებს თუ შეხედავთ, ყველა ჩვეულებრივ ვარჯიშობს, იმიტომ რომ ფიზიკური სიძლიერე არც ერთ სპორტს არ უშლის. ხო, ადრე იყო მარტო ისე რაკვი აზიდების გაკეთება მიწაზე და ბუქნები. ადრე იყო შტანგას ხელი არ დაადო რომ. ხო, მართალი. შტანგას ხელი არ დაადო, იმიტომ რომ ესე იგი და რაღაცა შეიბოჭები, ვეღარ გამოძრავდები, ხელს ვეღარ გაწევ. მაქსიმალური წოლჭიმი რამდენი ხომ? მე არ ვიტყვი, შენთვის რომ თქვი ისეთ სიფციტყვის ახარო შეო იუ ჩაქრე შუკი შოკი. ანუ მაქსიმალური რაც მაქვს გაკეთებული ეს იყო ლუცკში მსოფლიო ჩემპიონატზე 297.5 კილოგრამი აუცილებელი. 300 კილო არის ფაქტო. ანუ ყველა მაგას მეუნება რომ 300 რატო არაცი, იმიტომ რომ აბსოლუტური მოგებისთვის მჭირდებოდა და მოგეხსენებათ რომ ამ ხელაწონაზე შეიძლება 9.5 კილო დაამატო და ვეღარ აწიო 297.5 კილოგრამი წოლჭიმზე. მაშინ ვიყავი 117 კილოგრამი, ეს რო დავაფიქსირე, ასევე საუკეთესო შედეგათ ვთვლი 100 კილოგრამში 295 კილოგრამს უკვე ტრავმიანი ფეხით. მოდი მაშინ ხარ შენს ესე იგი საბრძოლო მოედანზე გადავიდეთ, ანუ წოლჭიმის რომელია? ბარემ პირდაპირ მივადგეთ. აჰა. უცნაური ჯაჭვებით დევძიეს, ანუ რაღაცა სპეციფიური ვარჯიშებთან შეიძლება კონდეს. ო, ანუ ეს არის დამხმარე საშუალებები. რა ხდება? საწამებელი არ ხე. რამდენია სამუშაო წონა?
დაახლოებით ჩვენ მოგვწავებს გვითხარი 230 220, ესე გაჭი სამუშაო გასახურება. რა წონით ხურდები? ჩვენ ხურდები, ადამიანები ხურდებით 20 კილოთი ხომ? ძალიან ღერჩი და არა ადამიანები როგორ ადამიანები ანუ პირველი მისვლა 60, მერე 100. სადაც გახვდა? ანუ მოდი ხარ და ეგრევე 60 და წავიდა გახვდება. ხებს არ მოუწოდოთ რომ პირდაპირ 60 დაიწყონ, ანუ მაინც შენ როგორ ცხნელი ხარ ზუსტად უთხარი. თავი რაც არის, კუნთი კარგად უნდა გახვდეს, წესები კარგად გახვდეს. რაც უფრო გახურებული წესი, მით უფრო დაცული ხარ ტრავმისგან და მით უფრო მეცაცრე. კარგი, მოდი მაშინ ხარ, შენ არასასეოვნო, მაგრამ შენ ტრავმაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ესეთია, ბევრისთვის მოტივაცია შენ ისეთი რამე დაგემართა და იმის მერე კიდევ სოფლიოები მოიგე და 1000 ჩემპიონატი და თან ესეთ მაგარ ფორმაში ხარო. რამა მომივიდა ავტოავარიის შედეგად, არ უნდა დანებდე ექიმა რაც არ უნდა გითხრას, მაგალითად მე, როდესაც ოპერაცია გამიკეთეს, პირველი ოპერაცია ამ ავარიის შემდეგ, მოგეხსენებ პირველი რაც ვიკითხე იყო რომ ვაჯიშ როდის შეხო. ამ ექიმმა მითხრა რომ ერთ წელიწადში შეძლებს ვაჯიშო, ვაჯიშის დაწყება. დაწყება. ზუსტად ერთ წელში იგივე შეჯიბზე წავედი და სადაც მოვიდა ეს მსოფლიო ჩემპიონატი. ზუსტად ერთ წელში. აი, ეს არის მოტივაცია და ნამდვილი პროფესიონალიზმი და ფერი გულის და სულის ჩადება სპორტში. ბრავო. მაგრამ სამაგერო 300 კილო შეკაჭებან ძალი ფეხითოც კი ფაქტიურად. კარგი, ესე იგი ვერ ვიცი უფრო ამ ჯაჭვებით არ გვაჩვენო. მოდი ცდას ვიცი და მე ჩავერთვები ჩემს ჩელენჯში და აბა ნახოთ ჯაჭვების ხრივი რა გამომივა. წესით შუათითი დაადე არ? კი, ზოლი. რომ მარტი კუთხე გააკეთოს, როდესაც ჩამოწევ. კი, კი. აბა. რამდენჯერ უფროს? 20 ჯერ მაინც. აი. დავამატოთ 20-იანები. ეს დაუხურდით. ესე იგი, ეხა რამდენს ვამატებთ? 20-იანებს. 100 კილოზე ავედით. ანუ გახურება გძელდება? აჰა, ანუ 100-ის მერე ჯაჭვები. 100-ის მერე იწება. თავარი ამბავი. მაგ 100 კილოთი ხარ ამდენჯერ უნდა გაახურო? მე 20 შენ ვაკეთებ 100 კილო. რაიმე. შეგი ადამიანი ხურდება 100 კილოგრამი შტანგით 20 ჯერ. ეს არის სუპერ ექსტრემალური ტრუკი სახში არ გამეორეთ. აშკარად მწუწნეთლანეთად გააკეთეთ. ეხა შენ მოითხოვ რომ მეც 20 ჯერ ავწევ 100 კილოგრამი. მოდი ხურჯერ ავწევ. და მე რეიწევა უკვე ჯაჭვები, ხო? კი, მე რეიწევა პირველი მისვლა. Oh my god. ერთით 17 გავაკეთე 6. რა თქმა უნდა, ეს სავარცხელი ძლამი ვარ და ისეთ ექსტრემალური გადაღება. იორგის მოაქ და მოაქ წონები არ ჩერდება. ნახოთ სადამდე გავკაჩავ. ესე იგი, ახლა რა შევაკეთებთ? ჯაჭვები. კიდე უფრო თურდება, ჯაჭვებს კიდე დამატებული ბენზინები. ბენზინები, ხო. რაც უფრო მეტად ართულებს და სტაბილიზაციას გაძლევს უფრო მეტად. უკვე ანუ ესეთი ვარიანტი, ფეხზე სიმძიმეებს რო იკეთებ და დაბიხარ და მოიხსნი და გაცილებულია კი მიფინო, ესეა სტანდარტი. აჰა, ანუ მეც გავფრინდები ახლა ამ ჯაჭვებს თულავს. კი ბატონო, თანახმოვ გაფრენისთვის. ახლა შეიძლება არეგულირო ჯაჭვის ტონის აჰა, ანუ თუ ერთს დაკიდებ უფრო ნაკლები იქნება, ორს დაკიდებ უფრო. ვაუ. რა ხდება გიორგი, რომ დაგხოცავ? ძალიან მაგარი. მართაც რომ შენი სპეციფიური ვარჯიშები გქონდა ესეთი რამე. აი, თქვენ თუ სადმე გინახავთ ადამიანი წოლჭიმის შტანგაზე ჯაჭვებს აბავდეს? რამდენზე ავიდა? 180-ზე ხო ავიდა? აი, 100-ი არა. დაახლოებით 160-ია, ეს ავარაუდი. მაგრამ პლუს ჯაჭვები და თავის სტაბილიზაცია. ვაუ, აბა ნახოთ. საოცრება. აუ, ეს იქნება ზართული ასაწევი, ხა, იმიტომ რომ წონები მოხსნათ. კი ბატონო. მარტივად ეს ამბავი არ ხდება, ვისაც გონია. ხო არის ეგეთი ტიპები, რომ ერთოში მინდა რომ 200 ამაწევნო ძმა. ზუსტად ბევრია ესეთი ტიპი. და მაგათ რა პასუხი აქვს? აი, ხლა არ ვიტყვით, მაგრამ პასუხი საერთოდ უნდა იშრომოთ წლები. თან კარგი შეფან ერთად რომ რაღაც ტრავმები არ მოგივიდეთ და ყველაფერი ისე იყოს როგორც საჭიროა. აჰა, ეხა ჩემი ჯერია წამე. 130 ჯაჭვები, ბლინები. გამტელები, ვაიმე. კარგი ბატონო. ექსტრემალურ ტრანსპორტში ვჯდები. ვიცები აქ, შუათითი და ოღა, აბა წავედა.
ვაიმე 6 რთული გასაკეთებელი, მაგრამ სასიამოვნოა. ძალიან რთულია და მაგარი უცნაური შეგრძნება. ყველაფერი ქანა, ქანა უცნაური. სხვანაირი შეგრძნება. ჩეულებრივი სტანგასთან აწევებს. შედარებით და სულ ამეწვა ხა. სხვანაირი დაგვიფასე ის გუნდი. ვაუ. ხო, მართალი ხა. ძალიან უცნაური. დაპატენტებული ხوارება ეს მეთოდი. ვინმე მაგ აიმეოროთ იქ. ანუ ყველა შეუულია? კი, ყველა შეუძლია გააკეთოს თავარია წონებს მოუმატა. ძალიან უცნაური, ანუ წევ ვითომ სტანგას წევ, მაგრამ ყველაფერი ქანობს, ლამის ყველა კუნთი გაქვს ჩართული. ბრავო გიორგი. მეტი კუნთი ერთვება ამ დროის დროს, ვიდრე თქვა ხოლმე სტანგის აწევის. სუპერ. ეხლა იცი რა ვქნათ, მინდა რადგანაც ესე იგი, ასე ვივარჯიშეთ, ეხლა შენთვის ეს გახურება, მაგრამ შენთვის ეხლა მთელი ვარჯიში ჩატარდა. ვიტამინჯის მაღაზიაში წავიდეთ და უკვე სპორტის შემდეგ რა საკვები დანამატები გჭირდება, მაგაზე დეტალურად გავიაროთ პროფესიონალთან ერთად, ანუ შენთან ერთად. წავედით? წავედით. წავედით. ესე იგი, გიჟური ვარჯიშების შემდეგ და შენი ჯაჭვების მთელი საიდუმლოების გამოცდის, მე ხო ეს რაღაცა მართლა გიჟური გამოცდილება იყო. ნამდვილად, რა თქმა უნდა, მოვედით სად და ამჯერად ვარკეთილის ფილიალში. ეს მაღაზია არის ვარკეთილში, ჯავახეთის 93 ნომერში. ადვილად მისადგომი მაღაზია. ძალიან ადვილად მისადგომი მაღაზია, პარკინგიც არის ყველაფერი, ასე რომ გამოისეინეთ, შემოისეინეთ და ნახეთ რა მაგარი პროდუქცია გვაქვს. და გადავიდეთ მოკლედ ახლა კონკრეტულად ამ პროდუქციაზე. წლები ესე იგი იყენებ სპორტულ საკვებ დანამატებს და დღეს მოდი განვიხილოთ ესეთი რამე. თავარი ამბავი, რასაც სამხომე ალბათ კრეატინია. მოდი შენ თვითონ გვითხარი ყველაფერი. მოკლედ კრეატინი არის, რომელიც პირველად მივიღე პროდუქტი ალბათ 18 წელს უკან, კრეატინი. პროტეინი არის ხო პირველი? უბრალოდ მე მივიღე კრეატინი პირველად. შუმათ მივიღე თუ ადრე ალბათ ეგრე იქნებოდა ხო? აიმე კრეატინი აქვს მოტანილი და ახლაც ჯერ ეხლაც კი არის ესეთი წარმოდგენა, რომ ეს ყველაფერი რაღაც ქიმია და არჭირდება და შხამი და მაგის გარეშეც შეიძლება. რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია ამის გარეშე. ამის გარეშეც შეუძლია. შეიძლება არჭამოთ არაფერი 40 დღე, მაგრამ ეს ყველაფერი იმიტომ არის მოგონილი, რომ დაგეხმაროს ვარჯიში. ორგანიზმის მეტი აღდგენა მისცეს. ყველაფერი არის იმისთვის, რომ შენ მეტი შედეგი გააკეთო. კი ბატონო, ესე დაიწყოთ კრეატინით. თავარი ამბავი უთხრათ მაყურებლებს, რომ ეს არის ქართული პროდუქცია. ვიტამინმა გამოუშვა. ვიტამინმა გამოუშვა, რა თქმა უნდა, გავლილია ყველანაირი შემოწმება, ხარისხის კონტროლი და გირჩევთ, გასინჯოთ, იმიტომ რომ საუკეთესო პროდუქტია, ნამდვილად მუშაობს. ხოდი ავარჩიოთ ალუბლიანი კრეატინი. კი. ალუბალში, ეს ალუბალის გემოთი. ძალიან საინტერესოა. მოკლედ კრეატინზე ბევრი არ ვილაპარაკოთ, იმიტომ ისედაც ძალიან დაღეჭილი თემაა, ანუ კიდევ ერთხელ გადავღეჭოთ. გადავღეჭოთ, რომელიც გეხმარება ენერგიის შევსებაში, საუკეთესოა ვარჯიშის წინ, როდესაც მივიღებთ, რომ ენერგიით ვივარჯიშოთ, მეტი ძალა მოგცეს და ვარჯიშის შემდეგაც ვიღებთ ერთ დოზას, რომელიც აქტიურად ეხმარება ორგანიზმის აღდგენაში. ანუ ATP-ს მარაგებს ავსებს და მეტ აღდგენას აძლევს. ანუ ვარჯიშის დროს რაც იხარჯება, კონტური ენერგია, ასე ვთქვათ, რაღაც შეიძლება ორგანიზმის მიერ. შესანიშნავი კრეატინი. აი ესეთ რამეს კითხავ. ვარჯიშის წინ რას იყენებ? ეხლა ვიცი რომ ვიტამინის ფრეორკაუტს იყენებ, მაგრამ იქნება რამე დანამატი ისეთი, რომელიც არ ვიცით და იყენებ. გუარანა. გუარანა, რომელიც ბუნებრივი წყაროა კოფეინის. მოდი მოვძებნოთ გუარანა ჩვენ მაღაზიაში. ოპ, აქვე ყოფილია. არის გუარანა. ესეთი სახელი აქვს რაღაცა გორილური და გამაცხოვრებელი. გუარანას თესლების გამზადება, ბუნებრივი კოფეინია, საუკეთესოა მათთვის, ვინც ყავას ვერ იღებს, ან აკრძალული აქვს, ან რაღაც არ შეიძლება რაღაცის გამო. ამის მიღება თავისუფლად შეიძლება, წარმოდგენილია ტაბლეტების სახით და თითოეული ტაბლეტი შეიცავს 200 მგ კოფეინს, რომელიც საკმარისია ვარჯიშის წინ. 200 მგ კოფეინი არის სადღაც როგორც რამდენი ჭიქა ყავაროდალიო მაგალითად. ну მოკლედ ჭიქებით რო გასაზღვრებ მეური გამოვა, მაგრამ თასებით? კი, კი. აი თასი ჩავ. ეს არის ოპტიმალური დოზა, რომელიც შეიძლება ვარჯიშის წინ დალიო და უკვე იქნები მხნეთ, გავარჯიშებს კარგად და იქნები ენერგია. საღამოს ამის დალიო არ შეიძლება. ხო, საღამოს არ შეიძლება, რამდენიმე საათით ადრე ძილის წინ, იმიტომ რომ შეიძლება ვერ დაიძინოთ. კი, შეიძლება კი არა, ნამდვილად ვერ დაიძინებთ და იქნებით თელდღე პოსტზე.
თელი ღამოს. აქვე გვაქვს გლუკოზამინი. აჰა, გლუკოზამინზე გადავა. გლუკოზამინი კი, რომელიც საუკეთესოა სახსრებისთვის, ყვებავია. ვინც თუმეტეს ძიმე წონები თუ არჩევს, სახსრებს სულ აქ წვეთა. კუნთებს ასევე მყესებს ჭირდება აღდგენა, რაშიც საუკეთესოა გლუკოზამინი, ადვილად შეიწოვება, რაც მთავარია. და გიჩვენეთ რომ კი მიიღოთ, იმიტომ რომ სახსრები, მოკლედ თუ ჯანმრთელი სახსრები არ აქვს, კუნთის სიძლიერე არაფერს არ შეშლის. ზოგს აქ რო აი ვარჯიშობს ძიმე წონებზე რაღაცა ტრავმა აქვს და მაინც ბოლომდე აწვება ხოლმე, ეგრე არ შეიძლება, ხო? მე რო უფრო ძლიერდება ეს ტრავმა და უფრო მეტი ხანი ჭირდება, მე ორგანიზმს რო აღიდგინოს ბოლომდე ამ ტრავმისგან განეკუთვნის. ასე რომ გლუკოზამინი დაიმახსოვრეთ ძალიან მარტივი და ადვილად მისაღები ტაბლეტის სახით არის წარმოდგენილი გლუკოზამინი. შენ როგორ პიჟონხა, ტაბლეტები უფრო ეფექტურია თუ აი როგორ ფხვნილის სახით? ორივე ერთად იგივეა, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, უბრალოდ ზოგს უჩვენე ტაბლეტის სახით მიიღო, ზოგ ფხვნილის სახით, ზოგ კაფსულის. რაღაცა მითები არის ხოლმე, ტაბლეტები კუჭს აღიზიანებს და ჯობია წყალი. არ აქვს, ერთი და იგივეა, ანუ შიგთავსი ერთად იგივეა. კუჭში მაინც ყველაფერი გადამუშავდება საბოლოო ჯამში. კარგი, ესე იგი კრეატინი, გლუკოზამინი მყესებისთვის, გუარანა რომ გაოცოცხლდეთ ვარჯიშის წინ, კიდე რას შემოგთავაზებ? აი რო ვიოფლებით ამ დარბაში და გაგვდის წყალი, რაღაცა მინერალების ამბავი ხო არა? მიდის და მიდის მინერალები. მაგნეზიუმი. აბა გითხარი გიორა არის მაგნეზიუმი? UNS. UNS. მიკროელემენტია, რომელიც აუცილებელია ვარჯიშის დროს მისაღებად. წარმოდგენილი ასევე ტაბლეტების სახით. აი, ახალი პროდუქტია. ანუ არ არის ესეთი ცნობილი სპორტსმენებში, ბევრმა არ იცის. მართლა? არა, მე მგონა რაღაცა ესეთი გამოწვილი. მაგნეზია ალბათ იცი მარტო ხელის ცაცის სახით. ეს ის არ არის, ხო? ეს ის არ არის. თუ ბევრს აკრო, ვარჯიშის მერე გადაღლილია კრუჩხვებია, კუნთები ეჭიმება, ღამე რო ხდება ხოლმე, ფეხი რო ეჭიმება, მოსახალად საუკეთესო ვარიანტია. მაგნეზიუმი არის ის მიკროელემენტი, რომელიც ჭირდებათ თუ ბევრად მაგრად იოფლებით ასე თქვათ და ვარჯიშო კუნთის თქვა სპაზმები მოხსნა. ანუ ეს ის არ არის, რაც ხელზე უნდა წაისვა, ანუ ის არ ჭამოთ. არაერი ჭამეთ. აი რა დანამატის გამოყენება შეიძლება ფაქტიურად სულ. და რატომ სულ? ეგეც აუხსნა. ზოგს გონია რომ მიიღებ ერთი კვირა და მე შეიძლება ნახევარ წელი ვარჯიშო, ეგრე არ არის. კი. ანუ ბევრი შეგვიძლია ჩამოთვალო ძირითადები, კრეატინი. კრეატინი, ძირითადად. პროტეინი. შეგვიძლია. ცილა. ცილა. ენერგეტიკი შეიძლება ოღონდ შეიძლება ყოველდღიურად არ შეიძლება, ყოველდღიურად, იმიტომ რომ ორგანიზმი უკვე ადაპტირებას აკეთებს და შეიძლება ისეთ ეფექტი აღარა ქონდეს. აუცილებელია ძიმე ვარჯიშის წინ მივიღოთ ეს ენერგეტიკები. ეს გუარანა შეგვიძლია ყოველთვის სვათ, იმიტომ რომ მცენარეულია, არ მოქმედებს მაინც და მაინც რაღაც დიდ იმას არ ახდენს ცვლილებებს ორგანიზმში. არ მოგიგდებთ კიდანო. კი. ანუ ისეთი დანამატია, რომელიც შეგიძლია ყოველთვის თან შვიდი და თან არა მშვიდი. თავის საქმეს გააკეთე. თავის საქმეს გააკეთე. კიდე ერთი საინტერესო თემა, ეს ყველაფერი დანამატებია. ყובას რაც შეეხება შენ როგორ იცავ ყובას, რომ ესეთ კარფორმაში ხარ სულ, იმიტომ რომ ძირითადად ჩვენ ვიცით, რომ ძიმე წონის ანუ ძალოსნები თავად ისე გამოკვეთილი ფორმებით ვერ გამოირჩევენ და შენ ბოდიბილდერულად გამოიყურებ. ეს ალბათ დამსახურება იმის, რომ ადრე ბოდიბილდინგში გამოდიოდი. რა შეიძლება ყובას აუცილებელია, რომ პირველი რიგში ყურადღება დაუთმო ცილებს. აი მაგასაც შენი ერთი დღე ყובის როგორია? ან განსაკუთრებული ესეთი ძიმიდან როგორ იწყებ? განსაკუთრებული მომზადების რაღაც ისინი არა მაქვს გეგმები. ძირითადად ცილას რის განს ვიღებ არის კვერცხი, ფილე და კვირაში ერთხელ ორჯერ თევზი. და დანარჩენ ცილის მარაგს უკვე დანამატებით. დანამატებით? კი. ასე რომ ვინმე მარიფი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ანუ სულ ვიმეორებ გაცემაში, რომ ვინმე სარეგონოს ეს დანამატები არის იმისთვის, რომ მარტო ჭამოთ დანამატი და საჭმე გაჭამოთ. საჭმელი აუცილებელია და მაგიტომაც ვიგამ ყველაფერს დანამატი და დაიმა გეხმარება, რომ ის შეავსო, რაც საჭმელისგან ვერ მიიღე, ის მინერალები, ვიტამინები, ასევე ცილის მარაგები შეავსო თან დანამატებით. ხო, იმიტომ რომ პრინციპში მარტო ყובაზე რო იყო, ალბათ დღეს სტატჯემა ჭამოან 12. საკმარის რაოდენობა რომ იყო, უკვე ფაქტიურად მთელი დღე ყובას უნდა. სამზარეულოში უნდა იცხოვრო. ეგრე გამ დარბაზი და სამზარეულო. ორი ოთახი უნდა ქონდეს. შტანგის და სამზარეულოს. იქო შტანგასთან დაიძინებ, სამზარეულოში გადახვა შეჭამ. შვენიერია, ძალიან კარგი დღე გამოგვივიდა. მადლობა შენ მისტერ. ისე ხوار გაგიშვებთ ახლა რომ საჩუქრის garaშე წახვიდე. ამიტომ მოდი შენი გემოვნებით, რა თქმა უნდა, უკეთეს იცი, ავარჩიოთ რაღაც რუღაცეები. აბა რომელი თაროდან ავარჩიოთ, ესე იგი შენთვის სასურველი. სახტუნაო ხო არ გინდა? კი. სამწუხაროდ ვერ ვიხტუნავებ ფეხის გამო, ამიტომ რაზეც ვისაუბრეთ, გუარანას ავიღებ. გუარანა?
აჰა. კრეატინის. ალუბლის კრეატინი? კარგად დატესტე. კი. და გითხარი? შემდეგ უნდა გაგებინე. რამდენად მუშობს? შვენი ეს გადასარევი არჩევანი. ჩვენი ვიტამინის კრეატინი და გუარანა. მადლობა. მადლობა შენ. მომავალ წელს რაღაცა კარგი გეგმები გაქვს, ხო? 300 კილოს აწევას ხო არაპირებ გეგმაში ხო არა? რა თქმა უნდა, პირველი მიზანი ეს არის, დავამგვალო 300 იყოს, რაც ანუ 297 წელს საქართველოს ისტორიაში, რა თქმა უნდა, არავის არ აგაკეთებული, მაგრამ 300 მაინც ხვანაირად ჭირს. სულ რაღაც 2 კილო ნახევარი გაქვს 300-ამდე. და ასე რომ დარბაში აგიწევი ეგ 300. აღიარე ეხლა. დიღოცნეულ. დარბაში საშეჯიბრო წონებს არ ვეწევი, რატომღაც ეს არის შეცდომა, არ უნდა აწიო, იმიტომ რომ ტრაუმის, ანუ ეს არის მაქსიმუმი, ხო, შენ? აჰა. და როდესაც მაქსიმუმს აკეთებ დარბაში, ეს ანუ პიკია, მე შეჯიბზე პიკი აღარ ემთხვევა და არის რომ დარბაში მეც აკეთებენ და შეჯიბზე უკვე იმდენს ვეღარ ეწევი, ეს შეჯიბზე. ეგეთი ამბები ხდება, ხო? უბრალოდ მაქსიმალური სამუშაო წონა უნდა იყოს ისეთი, რისი აწევა შეიძლება 2-ჯერ-3ჯერ. ერთი აწევებს ვაკეთებ ყოველთვის შეჯიბზე, მაქსიმუმს ვაკეთებ შეჯიბზე. ასე რომ შემდეგი წელი მოგეთ გისურვებ რომ იყოს დატვირთული თავში 300-ებით და მთელი ამბებით და რას თავარია, ყველა სასიამოვნო ის არის, სხვა ქვეყანაში რომ მიდიხარ და სხვებს რაჩვენებ, რომ აი საქართველოს სახელით გამოდიხარ და ანგრევ ყველას თავზე იმშტანგავს. დროშეს აფრიელი. აბარა, ძალიან მაგარი. ასე რომ კიდევ ერთხელ წარმატებები შენ. მეგობრებო, დიდი მადლობა რომ უყურეთ ჩვენს pre-workout-ულ გადაცემას. შემდეგ შაბათამდე გემშვიდობებით. აბა დროებით. იყავით ჯანსაღად, გამოიერეთ ჩვენ მაღაზიებში და კარგი რაღაც რუღაცები შეიძინეთ.